დაკავება ქრთამის აღების ფაქტზე თბილისის მერიის მაღალჩინოსანის სუსის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა საკუთარ კაბინეტში აიყვანეს გამოძიება უსაფრთხოების საქალაქო სამსახურის უფროსის მოადგილის ოთახში ფარული კამერით გადაღებულ ვიდეო მასალასაც აქვეყნებს, სადაც ჩანს, როგორ უტოვებენ დავით მეყანწიშვილს სამუშაო ოთახში 5000 ლარს. ვრცელდება კორუფციული გარიგების დეტალებიც. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მეყანწიშვილს 11-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. მოხდარს ეხმაურებიან როგორც თბილისის მერიაში, ისე დედაქალაქის საკრებულოში. თბილისის მერიის უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილე ქრთამის აღების ფაქტზე დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით დავით მეყანწიშვილმა უცხოელ ბიზნესმენს თბილისში 8000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთის აუქციონზე გამარჯვებაში დახმარების სანაცვლოდ 50000 ლარი მოსთხოვა. 22 ივლისს დავით მეყანწიშვილმა უცხოელ ბიზნესმენს გამოართვა წინასწარ მოთხოვნილი თანხის ნაწილი 5000 ლარი. ხოლო 2016 წლის 25 ივლისს გამოართვა თანხის მეორე ნაწილი 5000 ლარი, რა დროსაც ის დააკავეს. დაკავებულის ადვოკატს დღეს კომენტარი არ გაუკეთებია. დედაქალაქის მერია კი ფაქტს საგანგებო განცხადებით გამოეხმაურა. თბილისის მთავრობაში ამბობენ, რომ დაუსჯელად არც ერთ მსგავს ფაქტს არ დატოვებენ და გამოძიებასთან მაქსიმალურად ითანამშრომლებენ. დედაქალაქის მთავრობამ ხელისუფლებაში მოსვლის პირველივე დღიდან დაიწყო ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ და ყველა მოხელის მიმართ, ვინც მსგავს არაკანონიერ ქმედებას ჩაიდენს. დედაქალაქის საკრებულოს უმრავლესობა დაკავებაზე კომენტარს არ აკეთებს. ოპოზიცია კი ეჭვობს, რომ კორუფციულ გარიგებაში უფრო მაღალი რანგის თანამდებობის პირები იყვნენ ჩართული. მათი თქმით, უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელი მიწის ნაკვეთის დასაკუთრებაში დახმარებას დამოუკიდებლად ვერ შეძლებდა. აქ საქმე გვაქვს სისტემურ კორუფციასთან, ან ყველაზე უკეთეს შემთხვევაში მას უნდა ეთხოვა სხვა მაღალჩინოსნებისთვის, რომ დახმარებოდა იმაში, რაშიც ქთამი აიღო. თუ სულს უნდოდა, რომ უფრო ზემოთ ასულიყო და უფრო მაღალჩინოსანი დაეკავებინათ, აცლიდნენ. მე ყოველ შემთხვევაში ასე მოვიქცეოდი, რომ ვაცლიდი ეს კაცი, რომელიც დაცვის სამსახურის წარმომადგენელი იყო, ვისთან წავიდოდა ზემოთ. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთლიანი სისტემა კორუმპირებულია. ჩვენ ხედავთ ქთამის აღების ფაქტებს, მშენებლობის ნებართვის გაწევის სანაცვლოდ, რაღაც მიწის ნაკვეთების გაყიდვის სანაცვლოდ, ქთამის აღების ფაქტს დასაქმების სანაცვლოდ, მეწარმეებისთვის წილში ჩაჯდომის შემთხვევებს. დავით მეყანწიშვილის მიმართ გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღების ფაქტზე მიმდინარეობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება.